ისტორია ინტერნეტში იყო და ტიპი გაჩერდა მანქანით წითელზე რა, შუქნიშანზე. ამ დროს ვიღაცა მოდიოდა და აი ვიცი დაარტყა რა, ცოტა დაარტყა და ცოტათი დაუნტრია უკან მანქანა და აუ კაროჩე, ამიქენია ესე და გადმოვიდნენ რაღაც მოილაპარაკეს და რაღაც თანხაზე და ყველაფერი რიგზეა და დაიშალენ. შენ გენაცვალი, შენი ჭირმე და წავიდა ეს. ისიც წავიდა ისიც და აი ეს ვისაც დაუნტრიეს უკანა მხარე ისიც წავიდა და თურმე შემდგომ შუქ ნიშანთან ისევ გაჩერდა ეს. წითელი აინთო გაჩერდა და ამ დროს კიდე რაღაცა ბაც ხმა არის და კიდე ხია რა. ვა გაგიჟდა, წარმოიდგინე მიყოლები დღეში ორჯერ მოვიდა, ავარია უკნიდან დაარტყეს და ამან თქვა გავიხედეო პანჯრიდანო გავხედე და თურმე ისევე ეს ტიპია, ვინაც პირველად დაიჯახა და რა უკნია ხელი. ვაუ ბიჭო, კარგადაა ყველაფერი, მე ვარ ისევე, მე ვაო ჯიგაროო და აი ესეთი სასაცილო ისტორია იყო.